აქ კარგი? ხო. აი ნიკა, როცა შენგიდა, აი მაყურებელს ვნახოთ, ჩვეულებრივი კარტია, განსხვავებულია ყველა აბსოლუტურად. კი, იქამდეც ვნახე და ჩვეულებრივი კარტია. ჩვეულებრივი კარტია ნამდვილად. შენ უნდა მითხრა სტოპ, აი, როცა შენ გიმთხრა სტოპ. სტოპ. ბავშვი და ნახე კარტა, აი ყურე ესე გამოგიწევ თხილად, აი ესე და იმასორ. იდა ნახე მაყურებელს, აი ამოიღე, რეალ მანახო. და აი მაყურებელს მაყურებელს. ნახეთ. ხო? ნახეთ. მერე სადაც შუაში რო შეაცვლა. სადღაც. მაგალითად ეს. აი მაგ ნახე რა არის, ანუ მე მაქვს აქ წამოღებული ჩემი ჯოკერი, ხო? ხო, ეს მელოტი მამაკაცი. ეს მელოტი მამაკაცი, რომ ეც არის ჯოკერი. ეს ჩვენი ჯოკერი დაგვეხმარება, ხო, იპოვოთ ჩენი კარტა, ნახე როგორ. ხელებში არაფერი მაქვს, ხო? არა. აი ჯოკერს დავაკვირდე, თუ ყურე დააკვირდი. ეს შენ ბიჭო. რასაკეთებ შეტურაში? აუ ბიჭო, ეგ იყო, აბა რა. ბიჭო რა არის ეს მობაზგა? ბიჭო მოიცავ, აი სულ სხვა კარტიკი როგორ აკეთებ ამას? გოგო ვარ მე 19 წლის. შეგიძლიათ რომ ამიყვანოთ? ჩადოქრობა მასალა. სკეცი რომ გადავიკეთო ასაკი ჩამოყარო ცოტა. ნახოთ დავიკეთო.